Teax Salome praktikulat ქვეყნის პირველმა პირმა გამოიმეორა იგივე რაც მანამდე არაერთხელ ამ დაახლოებით 10 თვის განმავლობაში ზაზა განხელაძის გათავისუფლებიდან პირველივე დღეებში ესმოდა ოჯახის წევრებს რომ მუშაობა მიმდინარეობს საერთაშორისო დიპლომატების ჩართულობით და ზაზა განხელაძის გათავისუფლებისთვის ხელისუფლება სწორედ საერთაშორისო არენაზე მუშაობს რადგან უშუალო კონტაქტი დე ფაქტო მთავრობასთან ხელისუფლების წარმომადგენლებს არ აქვთ გარდა იმ მოლაპარაკებებისა რომელიც არის ჟენევის და ერგნეთის ფორმატი. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილმაც პრაქტიკულად იგივე გამოიმეორა, რომ ას პრაქტიკულად არ შეუძლია სხვა მექანიზმი ამოქმედოს იმისთვის, რომ ზაზა განხელაძის გათავისუფლებას მიაღწიოს. აქედან გამომდინარე ოჯახი უკვე აანონსებს აქციებთან ერთად ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრებს. შეხვდით, ხელჩასაჭიდი არც იქ არაფერი არ იყო და საიმედო ნამდვილად. გითხრეს იქაც რომ იმუშავებდა პრეზიდენტი, ან იმუშავებდა ყველა მექანიზმი იცის რომ ვიცი რომ გამოყენებული არ და მოქმედებული არისო და არ გითხრა ის რომ ჩვენ ამაზე მეტი აღარაში გვიძლიაო. არ ვიცი რას გააკეთებენ, რას მოიმოქმედებენ ახლა ამ ეტაპისთვის ნამდვილად, მაგრამ ის ვიცი რომ მე გარ გავჩერდები. ჩვენი სამოქმედო გეგმა ახლა არის შეხვედრები ოპოზიციასთან, შეხვდებით ოპოზიციის ნაწილს. გარკვეულ ნაწილს და შემდეგ გავალთ უკვე გარეთ. ყველაფრის ხალისი აქვს დაკარგული. არაფერი შემიძლია მეო. მაგას თუ არ შეუძლია, მე შემიძლია? მავი შეუძლია, მიგვითითოს ხელი გაიშვიროს, რომ იმას შეუძლია. და წავიდეს უთხრას, აი იმასთან მიდით, მიუნგრიეთ კარი და ბანი. იზოლებულები ვართ, რომ ყოველდღე გავწავიდეთ პიკეტირებაზე, გადავკეტოთ მთავარი ტრასა და მერე იქნება მოგვაქციონ ყურადღება. ისი არავინ არ მოგვაქცევს ყურადღებას. უნდა გამოიყვანონ აუცილებლად. თუ დაანონსებს ოჯახი აქციებს და ჩვენ სულყველანი გვერდში დაუდგებით. უნდა პრეზიდენტმაც გაიგოს, პრემიერმაც სულყველამ რომ ეგ ბავშვი გამოიყვანონ. დიახ, როგორც მოისმინეთ, ზაზა განხელაძე სოლიდარობას უწოდებენ მის მშობლიურ სოფელში, სადაც აქციებისთვის ემზადებიან. დარჩენილია ხელისუფლების წარმომადგენლებიდან ოჯახი მაინც ელოდება პრემიერის გამოხმაურებას, პრემიერთან შეხვედრას და ამის შემდეგ უკვე გადადიან საპროტესტო აქციებზე და ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრაზე. მათი იმედია აქვთ, რომ საზოგადოების ჩართულობა მიაღწევს მიზანს და ზაზა განხელაძის გათავისუფლება მოხდება.